Mihail Saakashvili dres Kutaisi, prezidenti khalakshi sakutari tvinprinavit chavida. Kveqnis pirveli piri mosakhlebas aeroportis territoriaze shevta. Vise aris tsarmomadgenlebs ki, romlebits Kievi Kutaisis mimartulebit prenebs akhortsileben Saakashvilma inglisurat mimarta. Prezidentma David Aghmasheneblis sakhlobis aeroports kveqnis aghmsheneblobis simbolo utsoda. Gadmosulisas Mihail Saakashvilis arts oponentebis kritika davitsqebia. Kveqnis pirvelma pirma dresats isaobra tsarsulshi dabrunebaze mkhedrionsa da kriminalur avtoritetebze. Ჩვენაქ სტუმრები არ თუ თქვენ ხართ მასპინძლები, იმიტომ რომ თქვენ ლაცასი ამონა ეს ნამდვილად ღირსშესანიშნავი მოულიშნავს რომ ხარისხი არის იმ ადგილზე იმ ძველი კოპიტნარის ყოფილი სამხედრო აეროპორტის ადგილზე რომელიც 2008 წელს მიწასთან გაასწორეს გაასწორა ჩვენი დამპყრობლის ავიაციამ გადაბომბა მთელი აკაურობა არაფერი არ დატოვა ასაფრენი ზოლიდან Tara perioada toa aeroportis teritoriis ciritadi infrastructuridan. Am aeroportis gaxna. Ეს არის ასევე სიმბოლო საქართველოსი. ვფიქრობ დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის ქუთაისისთვის, იმერეთისთვის და საქართველოსთვის, რადგან უნდა პირველი ნამდვილი დაბალბიუჯეტიანი რეისი კივიდან ქუთაისში, აბსოლუტო სავსე იყო რეისი და ასევე სავსე ფინავს ქუთაისიდან კიევში. მოფინავდით კომპანიის პრეზიდენტთან ერთად, რომელმაც განაცხადა უპრეცედენტო მოთხოვნა ბილეთებზე იყო პირველი ორი თვის, შემდეგი ორი თვის განობაში და ამიტომ აცხადებენ რომ დეკემბრიდან ხუთი რეისი კვირაში ჩატარდება და შემდეგი ზაფხულის სეზონიდან ყოველდღიურ რეისებს ჩაატარებენ.